სანდრო, ყველას აინტერესებს, მათ შორის საქართველოში, რომ აი როგორია ცხოვრება, ასე თქვათ, იყო NCAA-ის ერთ-ერთი წამყვანი მოთამაშე, ან უბრალოდ გუნდის ერთ-ერთი წამყვანი მოთამაშე და თან სწავლობდე კოლეჯში, შენ ახლა ცდილობ რომ დაამთავრო და კარგად დაამთავრო, დარწმუნებული ვარ, აი როგორ დამასწარი მაგის კითხვა. აი, უნდა გეკითხა, ხო, აი ამის შეთავსება როგორია? სწავლის საქმეები როგორ მიდის, მე უნდა მეკითხა. მენტალურად ნამდვილად ძლიერი უნდა იყოს, რომ აი ეს აღიარა. ამაზე საერთოდ ნაკლებად საუბრობენ ხოლმე, ეს უნდა ვიცოდეთ კი. აი მართლა ადვილი არა სიმართლე ვიცით, ხო ხვდებით, ან თუ ისეთი მოთამაშე არ ხარ, მაგალითად როგორც ენთონი ედვარდს, ან ვიღაცა ვინც მოვა, ექვსი თვე უნდა გაძლოს. ზუსტად, ანუ ზოგი ისეთი მოთამაშე არ იცის, მოვა ერთი წლით, ხოლმე ექვსი თვე გაძლევ და წავა. ანუ მაგათვის არ არის ძნელი, მაგრამ ისეთი მოთამაშეები, რომლებსაც მართლა უნდა თო კოლეჯს ახანი გაჩენენ, ან კოლეჯი დაამთავრონ, ან 1-2 წელი, 2-3 წელი ითამაშონ, რთული არის რა თქმა უნდა, რადგან ნუ ხა უნივერსიტეტში ხარ, ხო ხვდებით, ეს ანუ იოლი არ არის უნივერსიტეტი რა თქმა უნდა, თან ლექციები გაქვს ყოველდღე, ვარჯიში გაქვს ყოველდღე, weight room-ი გაქვს ყოველდღე, ამიტომაც აი ეს ყველაფერი უნდა ერთმანეთს უნდა შეუთავსო, ხო ხვდებით. და არ არის ადული, მით უმეტეს ეხა არის გამოცდების კვირა, სადაც ყველა იმაში საბოლოო გამოცდებია, თუ როგორც არის თქვენ როგორ ამოყვანა. ფაინალ გამოცდები კი ბატონო. ზუსტად, კი, ამიტომაც რა თქმა უნდა, როგორც ის 2-დან 2 თუ აქვს GPA, ვერ სამართავ გუნდში. ამიტომაც ხო, რაც შეგიძლია მეტი უნდა იმუშაო შენ თავზე, ანუ ხანდახან აი როგორ გითხრათ, მოვალ სახში და აი დავალება მაგ გასაკეთებელი, ხო ხდები? აი არ მაქვს თავი, რადგან დაღლივა, მაგრამ აი ეგ არის. Ну სხვა რა გზა გაქვს, ხო? აი გასწოება ეგ არის, მაგალითად, კარგ მოთამაშეში და ცუდ მოთამაშეში ის მაინც პოულობს დროს, რომ გააკეთოს, ხო ხდები თავისისად. რადგან იცი, რომ შენ საქმეს გააკეთებ და მოედანზეც მოაგვარი ყველაფერს. რადგან თუ უნივერსიტეტში საქმე ვერ მოაგვარი, ანუ თვითონ წვნელიც ვერ გიშვებს. ამიტომაც აუცილებელია, რომ უნივერსიტეტში რაც შეგიძლია მეტი საქმე გააკეთო, შენი მოსაგვარებელი მოაგვარო, რომ მე პრობლემა არ შეგქმნეს მოედანზე, ხო ხდები? ამიტომაც ანუ შენ ინტერესებში არის ის, რომ კარგად ისწავლო და კარგად მიხერო შენ თავს და მე უკვე თამაშიც ძალიან გაგიადულდება, მაგრამ ადვილი ნამდვილად არ არის, ძალიან გადატვირთული გრაფიკი.